Apareceu algo daí, gente. Alukan. Ხო, იმკურნალობამა ცოტა შედეგი გამოიღო რაც, ცოტა კი არა გამოიღო. აი, გამოიყვანია მას. მოგესალმებით, მეგობრებო, კლინიკა აიბოდან. მე გიორგი ვარ და ხთავაზობ პირდაპირ ჩართვას. ეს მეტისი არის ქუთაისიდან. თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ რამდენიმე თვის წინ რატომ თამაზი ჩაერია და ჩამოვიყვანეთ ეს ზაღლი, აძინებდნენ ამ ფეხის ტრავმის გამო ქუთაისის თავშესაფარში. ჩვენ თავარების ძღიდან ვბრძოლობდით მის ფეხის შენარჩუნებაზე, თუმცა ვერ მოახერხეთ უკვე. დაწყებული იყო განგრენა, მკურნალობამ გამოიღო შედეგი, განგრენა არის ლოკალიზებული, ანუ აღარ გაგძლდება იმის ზევით და რამდენიმე დღეში უკვე დაინიშნება ოპერაცია, ამპუტაცია, ანუ მოიჭრას დაზიანებული თათი ზემოთა ნაწილში და სამი ფეხით გააგრძელებს ცხოვრებას. ვიმედოვნებთ, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდება, ოპერაციასაც გადაიტანს და გააგრძელებს ცხოვრებას სამ ფეხზე. ჩვენ გვყავს ბევრი ძაღლი, კოლია გამოულია ჩვენ ხელში და სამი ფეხით აგრძელებენ ხოვრებას და იმედი გვაქვს რომ არც ის იქნება გამონაკლის. ამ ყველაფერს ბატონი თამაზი აფინანსებს, მას სჭირდება თქვენი თანადგომა და თუ დაუდგებით გვერდით და ჩაურიცხავთ თავშესაფარს თანხას, დააგრძელებთ კეთილი საქმეების კეთებას. ამით დაგემშვიდობებით დროებით, კიდევ გვყავს ძაღლები და გვექნება პირდაპირი ჩართვა დარჩით ჩვენთან ერთად და გადაგაცემთ სხვადასხვა შეზბინადრებს ნახვამდის.